იქნება თუ არა ვანო მერაბიშვილი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სიის პირველი ნომერი. კულუარებში შინაგან საქმეთა მინისტრის შესაძლო დეპუტატობაზე საუბრობენ. მეცხრე არხის კითხვას მართულ გუნდში არც უარყოფენ და არც ადასტურებენ. ამბობენ, რომ არაფერია გამორიცხული. ნოდარ ჩაჩუა დაინტერესდა დღეს თემით, დაისახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვართობა. ნოდარ, რა ინფორმაციის მოპოვება შეძელი? Тех информация იმის შესახებ, რომ ქვეყნის პირველი პოლიციელი შესაძლოა ნაციონალური მოძრაობის პირველი ნომერი გახდეს, აქტიურად მუსირებს უკვე რამდენიმე ბოლო რამდენიმე დღეა ქართულ პრესაში. ეს ინფორმაცია არ არის საფუძველს მოკლებული, რადგან შინაგან საქმეთა მინისტრი ვანო მერაბიშვილი ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში აქტიურად მონაწილეობს წინა საარჩევნო შეხვედრებში უკვე გაცხადებულ ნაციონალური მოძრაობის სავარაუდო კანდიდატებთან ერთად. ასევე ამ ინფორმაციის გადამოწმება ჩვენ პარლამენტში ვცადეთ დღეს, როგორც ყველაზე სტაჟიანი პარლამენტარი გიგი წერეთელი აცხადებს ამ ინფორმაციას. ის არ გამორიცხავს, თუმცა ამბობს, რომ მართველ გუნდში საარჩევნო სიასთან დაკავშირებით მუშაობა ჯერ ისევ მიმდინარეობს. ამ ინფორმაციას ასევე არ გამორიცხავენ თავად საპარლამენტო ოპოზიციაშიც. ისინი მიიჩნევენ, რომ თუკი ნაციონალური მოძრაობის მთავარი ლოზუნგი იქნება ის, რომ საქართველო კრიმინალის გარეშე და ასევე ქვეყანას უსაფრთხოება, ანუ ქვეყნის უსაფრთხოება, მაშინ სწორედ ამ საკითხებთან და ამ მთავარ ლოზუნგთან ყველაზე კარგად შინაგან საქმეთა მინისტრი ვანო მერაბიშვილი ასოცირდება. მანამდე სხვებს ასახელებდნენ, ახლა ვანოს დაასახელებენ მე. ამ შემდეგ კატეგორიულად ვერაფრის გამორიცხვა და არაფრის გამორიცხვა არ შეიძლება. ეს ნაწილი გაინტერესებს ყველაზე მეტად თქვენ, ალბათ, ხო? კატეგორიულად გამორიცხვა, რომ უნდა გამორიცხოთ რაიმე კატეგორიულად. მაგრამ მთავრის გზავნილი იქნება კრიმინალის შემცირება, კანონიერი ქურდების ასე ვთქვათ გაძევება თქვენთან და ამ შემდეგ მაშინ მე არ გამორიცხვა, რომ მართლა იყოს ვანო მერაბიშვილის ის პირველი ნომერი, იმიტომ რომ ის არის შინაგან საქმეთა მინისტრი და ეს პროცესები მასთან როგორც ჩანს მოსახლეობის თვალში ასოცირდება. ასევე პრესაში სახელდება სავარაუდო რაიონის თუ საიდან რომლის მაჟორიტარი დეპუტატიც იქნება ვანო მერაბიშვილი და ამ სავარაუდო რაიონად სახელდება გორი, ის რომ გორისადმი შინაგან საქმეთა მინისტრის ინტერესი საკმაოდ დიდია. ეს გამოჩნდა სულ რამდენიმე თვის წინაც, როცა შინაგან საქმეთა სამინისტრო მაიღო შეხება, ასე ვთქვათ, გორის ეროვნულ ნაკრებზე, გორის ნაკრებზე დილაზე და საკმაოდ ისეთი ძვირადღირებული ტრანსფერებიც კი განახორციელა ამ გუნდში, რაც თავად ამ გუნდის უკვე წარმატების საწინდარი გახდა. რაც შეეხება სიის პირველი ნომერი, საკმაოდ ინტერესო და მნიშვნელოვანია იმ შემთხვევაში, თუკი ნაციონალური მოძრაობა ოქტომბრის არჩევნებში პარლამენტში უმრავლესობით მოვა, მაშინ ნომერი პირველი და სიის პირველი ნომერი პარლამენტის თავმჯდომარე ხდება და ახალი კონსტიტუციით პარლამენტის თავმჯდომარეს თითქმის პრეზიდენტზე უფრო მეტი და პრეზიდენტთან გათანაბრებული უფლებები აქვს. ვანო მერაბიშვილის შესაძლო დეპუტატობაზე ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. პირდაპირ ეთერში გმადლობთ, ნოდარ.